მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. და თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების ტარო. ასე თემაზე. Რა ენერგიებში გიწევთ ოფნა და ცხოვრება? Რა ენერგიებში გვიწევს? Gicevt ცხოვრება და ყოფნა. Როგორი ენერგიები ქონდათ წარსულში, ანუ როგორ სიტუაციები, რა სიტუაციები თქვენ გამოიარეთ, რა ენერგიებთან ქონდათ კავშირი და საქმე, ეხლა რა ენერგიებში გიწევთ ცხოვრება და მომავალში რა ენერგეტიკა იქნება თქვენ სირგულის. Ვნახოთ აბა, სიტუაციურად ჩვენ ენერგიებში გვიწევს ყოფნა, ხო? Ირგვლის თუ ენერგიებია, პოზიტიური, ნეგატიური, ისეთი, ასეთი. Ყოველი ინფორმაცია, ყოველი სიტყვა შეიცავს გარკვეულ ენერგეტიკას. Ასე რომ ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ტაროს. Თქვენი ახლანდელი ენერგეტიკა, წარსულის დროინდელი ენერგეტიკა, მომავლის ენერგეტიკა, ხალხი, ადამიანები, რომლებიც თქვენ სირგულით იმყოფებიან, იმყოფებოდნენ წარსულში და იქნებიან მომავალში. Ვნახოთ სიტუაციები, როგორი ენერგოინფორმაციული ველი გექნებათ გასავლელ თქვენ მომავალში. Აბა ვნახოთ ამ ყველაფერზე ინფორმაცია გეცოდინებათ თქვენ ეხლა. Შევხედოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. Თქვენი რა ენერგეტიკულ პალასაზე იმყოფებით, ეგრეთ წოდებული ველი. Რა ენერგეტიკულ ველს გადიხართ? Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ სამი კარტის ინფორმაციით. 1 2 3 გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ გქონდეთ წოდომა ყოველდღიურად ჩემს ვიდეოებთან. Ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, გამოიწერეთ. Ესე იგი, პირველი შეკითხვა, როგორ ენერგეტიკულ ველს გადიხართ თქვენ ეხლა? Შესაბამისად, აქედან თქვენ გაიგებთ თქვენი ფარველი ენერგიები, თქვენი ფარველი ანგელოზებს რომ ვეძახით, ზეციურ მასწავლებლებს რომ ვეძახით, ხომ? Ეს სინამდვილეში არის ენერგიებთ, ენერგიებზე ვსაუბრობ ჩვენ. ჩვენი ფარველი ანგელოზი, ანუ ფარველი ენერგიები. Ба внахот ехла ра хდება აქ. Თქვენი ფარველი ანგელოზი, თქვენი ფარველი ენერგიები. Კი ბატონო, თქვენი ფარველი ანგელოზი და ფარველი ენერგიები არის სერიოზულად ძლიერი. რაც შეეხება ნეგატივს, რაც მოდის. Არის რაღაცა სიტუაცია. Ეს შეიძლება იყოს რაღაც ინფორმაცია. Შეიძლება იყოს კონკრეტული პიროვნება, გაჩვენოთ. Შეიძლება იყოს კონკრეტული პიროვნება ან სიტუაცია, საიდანაც მოდის თქვენკენ ნეგატიური ინფორმაცია, ნეგატიური ენერგია. Მაგრამ ეს ენერგია თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ, იმიტომ რომ ნახეთ ღვთის მადლი მოდის, ღვთის შემწეობა, კოსმიური ენერგიები და აგრეთვე მიწიური ენერგიები, დედამიწის ენერგიები. Თქვენ გაძლიერებთ აი ეს კოსმიური და დედამიწის ენერგიები. Თქვენ მოგიწევთ დიალოგი აი ამ სიტუაციაში, აი ამ ადამიანთან რაღაცა საკითხზე. Და აბა ვნახოთ ეს დიალოგი როგორი პოზიტივით წარიმართება. Მე არ მინდა ნეგატივი ვახსენო. Ვნახოთ აბა როგორი პოზიტივით იქნება გამორჩეული. Აბა ვნახოთ ეს საუბარი თქვენს. Aha. Თქვენი უპირატესობით წარიმართება ეს საუბარი. Აქ ჩანს თქვენი გამარჯვება რაღაცა სიტუაციაში. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა საკამათო თემა. Შეიძლება ეს იყოს რაღაცა დიალოგი, რომელშიც ორივე მხარე ეცდებით, რომ თქვენ თქვენი სიტყვა გაიტანოთ და აი ამ კამათია თუ დიალოგი თქვენ სიტყვას გაიტანთ. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული და მართალი. სიმართლე არის თქვენს მხარეს. Მოდით ახლა ვნახოთ. Მე მინდა შევეკითხოთ, თქვენი ფარველი ანგელოზი როგორი რამდენად ძლიერია, ხო? Როგორ ხედავს ტარო თქვენს ფარველ ანგელოზს, რამდენად ძლიერია? Შევეკითხოთ. ესა უცარია. ნახეთ. თქვენი ფარველი ანგელოზი რამდენად ძლიერია? არის ნაზიც, მაგრამ საკმაოდ ძლიერი. Რამდენადაც ის გაძლევთ დიდ ინტუიციას, ის გეხმარებათ ძალიან ცეთ საჩოთირო სიტუაციებში, რომ თქვენ მშვიდობიანად გამოყვიდეთ ამა თუ იმ სიტუაციიდან.
აგრეთვე მფარველი ანგელოზი თქვენ გიგზავნით ღვთის მადლს, რომელიც ასევე გაძლიერებთ და სიტუაციებში რაღაც ცოტა გამოუვალ სიტუაციებში გაძლიერებთ და გაძლიერებთ რწმენას, რომ იყოთ ძლიერი და რწმენით აღსავსე. Da, modit n-a fost. Când îți zeci uri masă le plebi, rogor gheșmare bian, nu răgază miniș nebebit. Ramdeni tăt, am miniș nebebit. Când zile unda mi acțiot, certot, certot miniș nebebit, unda mi acțiot urateba. Samcarom, aba scanere trogori zorno, știenze ho. Samcarom vigzau niște gansat steleps, miniș nebebs, nu răgază visalot. Rom, samcarom tavi se burat, știen guiptxildeba. Guiptxildeba, rom răgază șestu mardavușat. Vigzau niș avant opobebs. Rom ასეთნაირად მიგვანიშნოს ეს ასე არ უნდა გააკეთო რომ უფრო მეტად უნდა გაუფრთხილდე შენს თავს ადამიანო შენ რომ შენ თავს გაფრთხილებოდი აი ახლა ეს დაავადება არ დაგემართებოდა ასე რომ ყოველი დაავადება ეს არის მინიშნება ეს არის გაფრთხილება ადამიანისთვის რომ რაღაცა სწორად ვერ აკეთებ გარდა ავადმყოფობისა შეცდომები შეცდომაც ეს არის მინიშნება სამყაროდან როცა ადამიანი რაღაც ისეთ შეცდომას უშვებს როცა მაგალითად Finansuri gargoeva, ho? Ezi certuari șestoma. Șeliba ușualot finansepși arăzi zașobul șestom, magram. Ragața adamianur, ragaț, gorgit hrat, ai ragața schvasa ghitși arăzi șestoma dașobuli, da, ai pasuhi. Bumerangis principii, te-am lenat, mușau samgaro, pasuh schibrune, tken samgaro. Șendrom ise moicheți, ai mi amas gahvedreb. Așa rom, am cuvântul personal mi-a acționat, ce am urat greb, aia miniș nebeps. Da, unde gamovi renot, ceans s-a gătit treot. Modit n-a hot, ce ni zeci uri, ce ni zeci uri mas au leple pe rogor mușa obent, ce ni da s-a salvat. Aracțevt urat greb asco, aracțevt urat greb. Ina au deșin tojit, ce n-ari cine modit amut snebași. Ot snebeps, araperi armoacus. Oțneba. Oțneba are sigur țapnis buștebi, gazgădeba de morcea, ho, gacreba, aerși. Ai vizualizația, chide sfaragața. Vizualizația e sarim telit tehnica, romeliț ertgoare, ai samcaroși gzavnit tkvens survils, tkvens ganzrahvas, da samcaroși acumulirdeba, escuela perita, gigzavnit samcarogue gamzadebuls, gamzadebul șablons. Da, ai am șablonit, mereu cu tkven... Așa cum ați trecut mușcă obașra, i-am tăcut ce n-a picrse. Vizualizării tehnica zilean s-a interesat, mîndă gîtrat. Și e gîtrat nebismir s-a gîtrse. Cam o irenot vizualizăția. Concretul pirovne baze, ce n-a picrse. Tăcut gegmepse, creativul gegmepse, creativul miznepse. Aba v-a hot tăcut zeci uri mas avleble biram din nat gehmare biant tăcut. Pirat s-a gătit heptandag, pirat s-a gătit heptandag, aș fi rebit cu un ardag ehmarat, hoesia. Ardag ehmarat, imitorul este arigot cu un urtirtoba. Tkven gagit gat, se ciurim parveli angelozebi. Gagit gat, imitorul este arigot cu un urtirtoba, tkven șestomit mohtit am urtirtobași. Da, accent, este informația, romtitkos, tkven am urtirtobidan gamoitanet, țalien, este timp țare, gagvetili, gansat steli. Განსაცდელში ჩაგაგდოთ თქვენ ამ ურთიერთობამ. Ეს არის ერთგვარი სამყაროს მიერ გაკვეთილი და ამან თქვენ უნდა დაგაფიქროთ, ვისთან ჰქონდათ ურთიერთობა, ვის შესწირეთ თქვენი ენერგია და თქვენი სიყვარული, ხო? Რამდენად ღირდა ეს ადამიანი თქვენი სიყვარულისთვის, აი რაღაცა ესე. Ხო, სამყაროს არ მოსწონდა ეს ურთიერთობა. Აბა ვნახოთ შემდეგ თქვენი ფარველი ანგელოზები რას გიმზადებენ თქვენ. Თქვენი ფარველი ანგელოზები სამაგიეროდ ამის სამაგიეროდ თქვენ გიმზადებენ ახალი სხვა პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში შეიძლება ითქვას თეთრ რაშზე ამხედრებული ძალიან ისეთი მოსიყვარული საქმიანი პატიოსანი შეყვარებული თქვენზე შეყვარებული და იცით როგორ აი თქვენი გრძნობების და თქვენი პიროვნების დამნახავი ადამიანი რომელიც თქვენს გრძნობებს და თქვენს სიყვარულს დააფასებს. Ნახოთ აბა მასთან ბედნიერება, თქვენი ბედნიერება როგორ ჩანს. Თქვენ რაღაცნაირად უგანიხებთ, იმიტომ რომ წარსულის ცუდი გამოცდილება რაღაცნაირად არ გაძლევთ უფლებას, რომ თავისუფლად იმოქმედოთ ახალ ურთიერთობაში.
Gli șișit țari aravis ar gaut pătia ce muc argo, aserom hirs am urtier tobași, mum avlis urtier tobași rom tkven, nabici catat cat. Gibatono, accent samianis kvertrebi, de cianhat ait kven, rugot armat eboli, rugot mire boli, sazugado ebași, de aramato sazugado ebași, muzonebit sargeblob, sazina abdogos keshi, skesist armumat genelshi, armumat genelepshi, da. Act cuvinte armate băcians, da, miznis mihtzela, samienis kvertrebzia saubari. Tarsulst ovept, talien argi, tarsulisken ari urebita, midihart pirtapir, mumavlisken, svenieria. Energia chans. Da, act chanhat, rogot imperatrița, sasurveli kali. Mimzit velikali, da planeta Mercuri, romelic aris qvelaze tsxeli planeta, planeta Mercuri gavzebt tavisi energiit. Ai ese. Shemdeg vnakhot aba, rogor gimartlebt tsken momavalshi shevkhedot. Shevekitkhot aba momavalshi gamartleba. Მომავალში გამართლება. მომავალში გამართლება, აბა ნახოთ. Ნუ გაქვთ ფიქრისკენ მიდრეკილება. Ფიქრიანობისკენ ნუ გაქვთ მიდრეკილება, კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, რასაც ვასხივებთ, იმას ვღებულობთ ბუმერანგის პრინციპით. Თქვენ ძალიან ცეთი სუფთასულის ადამიანი ხართ, ძალიან ცეთი ბავშვი, რაც არ უნდა ასაკი მოგემატოთ, თქვენ აი ამ სუფთა ხასიათს, სუფთა ბუნებას ინარჩუნებთ, ძალიან დიდხანს, მთელი ცხოვრების მანძილზე ესეთი იქნებით. Აქ ჩანს ახალი ურთიერთობა და მინდა გითხრათ, რომ შესანიშნავი პარტნიორი გამოჩნდა. Uzomut შეყვარებული თქვენზე. Uzomut შეყვარებული. Აქ ჩანს აგრეთვე რვიანის მონეტები. Რაღაცას ღებულობთ, აი რაღაცა დამსახურებულად იცით. Ეს ეხება პირად ურთიერთობას. დამსახურებულად მოდის თქვენკენ ძალიან დიდი ბედნიერება. Და აი ბედნიერად იგრძნობთ თავს და კმაყოფილად თქვენი პირადი საკითხებით. ხანდახან რომ არ მიდიოდეს ხოლმე თქვენი ფიქრები წარსულში, წარსულის მოგონებებისკენ, უფრო კარგი იქნებოდა. ფინანსურათაც გიმართლებთ. ფინანსურად გაქვთ ესეთი შემოსავალი, მშვენიერი კარგი მომავლიდან. Da, იცით როგორ მაგაცნერად უფრთხილდებით აი ამ შემოსავალს, თითქოს არ გინდათ ხელიდან გაშვება. Ხო, რაღაცა ერთი პერიოდი გექნებათ, გინდათ რომ დატკბეთ რაღაც აი ამ. Აქ ჩანს აგრეთვე სკანდინავიური ნიშანიც, რომელიც არის წარმატების, კარიერული წინსვლის და რაღაცაში გამარჯვების სიმბოლო. Რაღაცა საკითხში გამარჯვების სიმბოლო, მიზნის მიღწევა, ну რაღაც აი ასეთი, წარმატების მიღწევა. Ხო, თქვენი კარიერით კმაყოფილება, თქვენი ცხოვრებით კმაყოფილება, აი ესე. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რუნას, რუნები ქვია სკანდინავიური ნიშნები, ეს არის მაგიური ნიშანი და სწორ პოზიციაშია, ეს ძალიან კარგია. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ. Ეს ხართ თქვენ, თქვენი მომავლისთვის ფრიად კარგი არკანია. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის და თქვენთვის გაიშალა ტაროს დასტა, ნათელი ენერგიების დასტა და ჩვენ ვისაუბრეთ ენერგიებზე. ვისაუბრეთ ენერგიებზე, წარსულის, აწმყოს და მომავლის ენერგიებზე. Რა ენერგო ინფორმაციულ ველს გადიხართ, როგორი ველი გაიარეთ წარსულში,
და როგორი ენერგეტიკული ველი გელოდებათ მომავალში. Ზეციური მფარველი ანგელოზების მფარველობა თქვენთან მიმართებაში, ზეციური მფარველი მასწავლებლების მინიშნებები აგრეთვე რამდენად მუშაობს თქვენთან მიმართებაში და აი ამ ყველაფერს თქვენ როგორი იყენებთ. Და რჩევაც მოგცათ ტარო. Რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? Დიდი მადლობა ჩემოკარგებო, რომ იყურეთ, რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა და ღვთისმადლი გქონოდეთ სულ, მუდამ. მომავალ შეხვედრამდე.